გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა გოგა ხაჩიძემ და აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარემ გიორგი ბარამიამ დღეს დევნილი ბავშვები ლაგოდეხის ნაკრძალში დასასვენებლად გააცილეს. სოციალურად დაუცველი ოჯახებიდან 20-მდე ბავშვი ლაგოდეხის სახელმწიფო დაცულ ტერიტორიაზე 2 კვირა დაისვენებს. მათთვის სპეციალური ტურები მოეწყობა. ბავშვებისათვის შექმნილი შემეცნებითი და გასართობი პროგრამის პარკლებში პატარები ნაკრძალის უნიკალურ ფლორას და ფაუნას გაეცნობიან. ნაკრძალში არსებული ტურისტული ბილიკების მეშვეობით მათ საშუალება ექნებათ ფეხით სასიალო თუ საცხენოსნო მარშრუტებით მოინახულონ ლაგოდეხის ჩანჩქერი, გურგენიანის ჩანჩქერი, მაჭის ციხე, ულამაზესი შავი კლდეების ტბა და ბუნების სხვა უნიკალური ძეგლები. ბავშვი წავალ ეს ლაგოდეხის ნაკრძალში გაივლიან ძალიან კარგ პრაქტიკას გარდა იმისა, რომ დაისვენენ იმისაც, რომ მომავალში რიცა არის მისახედი და იქაც აფხაზეთში ნაკრძალებია და ასე რუსეთს რომ გააქვთ და გამოაქვთ ყველაფერი ეგრე არ არის და ამ ბავშვებმა ჩვენთან ერთად ყველამ ერთად უნდა უპატრონოთ იმ ნაკრძალს. საქართველოს იმ რეგიონებში სადაც არიან კომპაქტურად ჩასახლებული დევნილები და ყველაზე მეტად სოციალურად დაუცველი ოჯახებიდანაა ეს ბავშვები. შერჩეული რამდენადაც ჩვენთვის პრიორიტეტი იყო მათ მისცემოდათ საშუალება იმისა, რომ ნორმალურ პირობებში მათი დასვენება. ლაგოდეხში მივდივარ დასასვენებლად 10 დღით. ცხენების და ჯირით და რაღაც გასართობი იქნება.